Dimam sui dobis, moges almebit Abanos Dolomitis Abadodan, magram kadrshi mopirdapire mkhares, ჩვენ ყავს რუსი ოკუპანტები. კოდაში, იმ მონაკვეთზე, რომლის მალე ოკუპაციასაც გვპირდებიან. აქტიურად უკვე, მე მგონი, აღმოვაჩინა აჰა, დაგვინახა ამ ოკუპანტმა და ეხლა გავა კავშირზე სავარაუდოდ თავის უფროსობასთან. ეს არის სოფელი კოდაი? აი, ეს უკვე სოფელი კოდა არის, სადაც ჩვენი მოქალაქეები ცხოვრობენ. ეს არის სოფელი კოდა. გადავიდა რეკვაზე, აი თქვენ ხედავთ, მან ტელეფონი ამოიღო, სავარაუდოდ თავის უფროსობას აყენებს საქმის ბურში. დიდ ბოდიშს მოგიხდით, მაგრამ დამერწმუნდით, რომ ძალიან რთულია აი აქ ყოფნა ესე რეალურად. გვემუქრებიან ჩვენ ყველას, აი მიუხედავად იმისა, ჩვენ ახლა აქ ვართ აბანოში, თუ თქვენ ხართ თბილისში, დამერწმუნეთ რა, ეს ადამიანები გვემუქრებიან თავისი არსებობით და თავისი აქ ყოფნით, ესენი გვემუქრებიან. დიახ, ჩვენ უნდა ამას შევეჩვიოთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი დეპუტატის განცხადებისა არიყოს, უმრავლესობის დეპუტატი არის ეს, რომელმაც ბერშუეთის მიწებზე, როდესაც მათ კიდევ მოხაზულზე მეტი წაიღეს და როდესაც შარშან აიწია ეს ამბავი, მაშინ მან განაცხადა, ნუ კარგი, თუ ეხა 200 მეტრი მიწაო, ნუ რა გახთაო რა, კიდე ომი გინდათო, თბილისამდე ჩამოვლენო რა. აი მკლავს ეს ტექსტი, იცით ხალხო, მასე კი ბატონო, თბილისამდე 118 160 კილომეტრი არის ყაზბეგამდე რა. მივცეთ ყაზბეგის? როგორ ფიქრობთ, საქართველო თბილისია მარტო ბატონებო? ესეა თქვენთვის, რომ საქართველო მარტო თბილისია და მთავარია თბილისამდე არ ჩამოვიდნენ, მივცეთ ყველაფერი? თბილისში დავრჩეთ ყველანი? ეს არის ჩვენი სახელმწიფოებრიობა? როდესაც ხალხი უთითებს რუკაზე სოფელ კოდას, აგდებს დიახაც მარნეულთან მდებარე თეთრიწყაროს რაიონში მდებარე სოფელ კოდას. აი ეს ხდება, ხვდებით? და ბუნებრივია, იმ ადამიანსაც, რომელიც ინტერესდება, ნეტარა ხდება და საოკუპაციო ზოლი უკვე გონია მარნეულთან, არ არის დატანილი არც სოფელი კოდა, არც სოფელი აბანო, არც სოფელი ჭვრინისი. ჭვრინისი ასევე კოდას მოსაზღვრე სოფელი არის, საიდანაც რამდენიმე დღის წინ 16 წლის ბიჭი გაიტაცეს, აი ცხენოსნებიც გამოჩნდნენ. აპატიეთ ერთი წუთით ცხენოსნებიც გამოჩნდნენ. აჰა, გავძლიერდით ბატონებო, подкрепление вызвали. აი ცხენოსანი ოკუპანტებიც გამოჩნდნენ. აჰა, გილოცავთ, ჩვენ მოვიგეთ ოკუპაცია.